ნახე, აქ ამ მომთან დაკავშირებით არ არის შემთხვევითი, რომ ყველა მხარე აცხადებს გამარჯვებას, ანუ ეგეც არ არის შემთხვევითი, მაგას აქვს თავისი ობიექტური საფუძვლები. იმიტომ რომ ამ ომს რანაირი შინაარსიც ჰქონდა, მან ცოტა მარტივი არ არის გამარჯვებულის განსაზღვრა. ან მაგალითად, ერთი მხარე თუ შედის პირობითად, და აი მეორე მხარის რეჟიმს დავამხო. შევიდა ამ ამოცანით და ნუ აი რო წარმოვიდგინე დედაუტირა იმ მხარეს, აი ქვის ხანაში გადაიყვანა. რო წარმოვიდგინეთ, ოღონდ არ გაჩერდა. აი არ დაემხო. არ დაემხო და ნუ ამან რაღაცა მცირე 200 კაციანი დაანკარგებით გიჟები არიან, არ დაემხო და წამოვიდა. გესმის? ეხლა ის როგორ რაღაცა იცი, კი შეგიძლია თქვა რომ ამან თავიდან დასახული მიზნი და გამომდინარე ეს ვერ გადაიჭრა და ამან მოიგოს, მაგრამ მეორე მხარე შეუძლია რომ მოდი ეგეთი მოგება დაიჭიროს და გეჭიროს დიდი ხანი, სულ ეგ მასეთ მოგებაში იყავდა. ეგეთი ვარიანტი. მაგასაც ექნება თავისი არგუმენტაცია, რომ როგორ იცი, იყავი ძმაო, სულ ეგრე მოგებული გეაროს, რო უთხრა იმას, თლად კარგი სურვილი არ არის და მანდ ეგ კი ბატონო, ეგ არგუმენტია, ოღონდ მაინც აი მაგის მიუხედავად მე ეგ რატო მინდა რომ დავაფიქსირო რა ეგ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ რაღაცა პერიოდის მერე ზუსტად ეგეთივე საუბარი იქნება უკრაინის ომზეც და უკრაინის ომსაც ეგენი როგორ შეფასებენ იცი რომ აი რაღაცა უკრაინის სახელმწიფო რაღაცა ფორმით თუ დარჩა უკრაინა გამოაცხადებს რომ მოვიგეთ იმიტომ რომ ბოლომდე ვერ დაგვამარცხეს რუსები გამოაცხადებენ რომ აგერ კაცო ტერიტორიები წავართვით ნატოში გაწევრიანება აუგზავნეთ რაღაცა ჩვენ მოვიგეთ ამერიკა იტყვის რომ აგერ კაცო ერთი სლავი მეორე სლავს დავაჯახე ერთმანეთში ვაომე და მე მოვიგე ანუ მანდაც ყველა გამოაცხადებს თავს გამარჯვებულად და რატო არის მნიშვნელოვანი რომ ხალხი მათ შორის საქართველოში ერკვეოდეს იმაში ომი ვინ მოიგო ეგ მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩვენ ტყავზე გვაქვს გამოცდილი ეგეთი გასაოცარი მოვლენა, როდესაც 2008 წლის ომის მერე საქართველოში რაღაცა პერიოდი ჩვეულებრივად ეგრე მუსირებდა რომ ომი მოვიგეთ კაცო ჩვენ. აი იღაბი ჩამოხა. იმიტომ რომ მიშა დარჩა ხელისუფლება. მიშა ხელისუფლებაში. და ვიღაცამ შეიძლება ეგეთ კითხვა დასვას, რომ რავი კაცო, აი ზუსტად ეგეთივე მაგალითია მაშინ ირანთან მიმართებაშიც ხა მიშა დარჩა ხელისუფლებაში, აიათოლას დარჩა ხელისუფლებაში. რავი, ირანმა თუ მოიგო, აიათოლებმაც მოიგო და ესე იგი მიშასაც მოუგია აგვისტოს ომი, ხო და რატო არ არის ეგრე? ხო, მოდი. ანუ ეგ უნდა ავხსნათ და დავიწყოთ აი საბაზისო რაღაცით. ომი, აი ფონ კლაუზევიც დავესესხები რა. ომი არის პოლიტიკის გაგრძელება სხვა მეთოდებით. აი ეს არის 2x2 4. რა პოლიტიკური ამოცანის გადასაჭრელათაც წარმოებს ომი, შენ როგორც დაიწყე, ეგ პოლიტიკური ამოცანა თუ გადაიჭრა, მოიგე, თუ ვერ გადაიჭრა, ვერ მოიგე. და ჩვენ უნდა გავარკვიოთ, რა სამხედრო პოლიტიკური ამოცანის გადაჭრა იყო აუცილებელი ამ ომში, რომ მოეგო დაუშვათ იმ ხარეს, რომელმაც ომი დაიწყო. გადასაჭრელი იყო ატომური იარაღის შექმნა, რომ ვეღარ შეძლოს ირანმა. ეგ იყო ამოცანა, ხო? ანუ ისრაელი აყენებდა საკითხს ეგრე, რომ ირანი ძალიან ახლოს მივიდა უკვე ატომური იარაღის შექმნასთან და საჭიროა ამერიკის ჩართულობაც და თავისი მთელი ძალების გამოყენებაც იმისთვის, რომ გაუნადგუროს ინფრასტრუქტურა ატომური იარაღის შესაქმნელი და ასევე თუ ინფრასტრუქტურის განადგურება ვერ ხერხდება ან მაგასთან ერთადაც რეჟიმის ცვლილებაც საჭიროა, იმიტომ რომ საერთოდ მაგ პროგრამაზე უნდა თქვას ირანმა უარი ატომური იარაღის შექმნაზე. ეხლა რეჟიმის ცვლილება თუ არ გამოდის, ის ამოცანა რომ გადაეჭრათ რომ ატომურ იარაღს ვეღარ აკეთებს ირანი, ეგეც ამოცანის გადაჭრაა. ეხლა რატომ ხერხდება რომ ყველა ზეიმობს, ეგეც ახსოვთ. ხო, ანუ აი სამი ვერსია იყო გამარჯვების, ერთი იყო რომ ბირთვული იარაღის წარმოების შესაძლებლობები გაუნადგურონ. ანუ უნდა, მაგრამ ვეღარ აკეთებს, ისე დაუზიარონ ბირთვული პროგრამა. მეორე, თუ ეს არ ხერხდება, მაგალითად იმდენად მიწის ქვეშ ღრმად არის, რომ მაგას
გარანტიას ვერ იღებ მაგის მიიყვანო იქამდე რომ გაგიფორმოს თვითონ ჩააბაროს კონტროლი ამ პროგრამაზე და შეუშვოს შენი მეთვალყურეობა კონტროლზე და თუ მაგაზე არ თანხდება მაშინ ჩამოშალო რეჟიმი შეცვალო და ისეთი რეჟიმი მოიყვანო რომელიც მაგის უფლებას მიცემს. აი ეს სამი ვერსია იყო, თქვათ რომელი მოხერხდებოდა იმის მიხედვით, ეს სამი იყო მისაღები, აქედან რომელიმე უნდა მოეხერხებინათ. ეხლა რატო დგას გართულ და შეფასება? აი მაგალითად იმაზე რომ მოყვავდა, თქვათ პოლიტიკური ამოცანებთან დაკავშირებით, ხო, რატოა ზოგადად რთული. აი მაგალითად ეხლა ჩვენთან თემურ ლენგმა ილაშქრა 8 ჯერ. მისი პოლიტიკური ამოცანა იყო საქართველოს გაემუსლიმებინა და დაეპყრო. ხო? საბოლოო ჯამში ეს ამოცანა ვერ შეასრულა. მაგრამ ვერ იტყვი რომ ჩვენ მას მოუგეთ, რავი, რომ შემოვიდა თავდაყირა და აყენა ყველაფერი და საუკუნეები მაგის მერე ფეხზე ვერ ადექი. ანუ არის მომენტები, როცა ვიღაცამ დაისახა ამოცანა პოლიტიკური, იდეოლოგიური, გააჟღერებული ცალსახად ამ ამოცანას ვერ შეასრულა ბოლომდე, ოღონდ შეტაკებები რომელიც შედგა, იქ შეტაკებებში ცალსახად მისი უპირატესობა იყო იმდენად აშკარა, რომ შენი სახელმწიფოებრიობა ძიმე დარტყმის ქვეშ დადგა. ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ სურათი, სადაც დასახული ამოცანები პრაქტიკულად ვერ გადაიჭრა, იმიტომ რომ ერთი რომ ამერიკის პრეზიდენტი აცხადებს, რომ გაანადგურა სრულად ბირთვული პროგრამა, მისი განცხადება დადასტურებას არ ექვემდებარება და მეორე ისრაელი აცხადებს, რომ ისრაელის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ არ განადგურებულა და დიდად არ დაზიანებულა, ასეთი ვერსიაც კი გააკეთა, ასეთი ვერსიის განცხადებაც კი გააკეთა. ანუ დადასტურებას არ ექვემდებარება. მოდი მან დავამატებ კიდე. CNN-მა და New York Times-მა გამოაქვეყნეს თავისი, ასე ვთქვათ, ჟურნალისტური გამოძიების ფარგლებში სამთავრობო წყაროებიდან და სადაზვერო საზოგადოებიდან რესპონდენტების, რომელიც რა თქმა უნდა თავის პერსონას არ აჟღერებენ, მაგრამ ამერიკაში ხა ყველაზე ისეთი მეინსტრიმული საშუალებები საინფორმაციო ესენია, ხო? ისინი ამბობენ, რომ ჩვენ მაგალითად დაუკავშირდით სპეცსამსახურების წარმომადგენლებს და პირველადი სადაზვერო მონაცემების მიხედვით ირანის ბირთვული პროგრამა არათუ სრულად არ განადგურებულა, მას იმ მასშტაბის ან მნიშვნელოვანი ზიანიც არ მიუღია, რაზეც, ესე ყველაზე კონსერვატიული ისეთ მოკრძალებული დათვლებით საუბრობდით. აი მე კიდე ერთ რაღაცას დავამატებ რა. მე როდესაც აი ამ კონკრეტულად ფორდოს ობიექტზე თავდასხმას ვარჩევდი, ხო, ჩემს ყველაზე საინტერესო იყო, რომ აი ესე კონცენტრირებულად მოხდა ორ წერტილში დარტყმა. და მანამდე ჩანდა მან რაღაცა ტექნიკური რაღაცა ნაგებობები, რომელიც მეરે დაფარეს მიწით, ხო? და ყველაზე ლოგიკური მან რა გამოდის, ანუ არის რაღაცა ბომბი, რომელიც ჩადის 90 მეტრ სიღრმეზე, ხო? აქ არის, რაღაცა პლუს მინუს უღეში დათვლით 150 მეტრი თავისი ბეტონის რაღაცა დაცვებით, ანუ მიწის ქვეშ არის კომპლექსი და ზემოდან არის მთა. მათემატიკაში არ ჯდება, ხო? ანუ ეხა მაგდენი თვლა ყველა მიცის, რომ 90 მეტრი და 150 მეტრი სხვადასხვა სიღრმე არის. რატო დაარტყეს აქ? როგორც ჩანს, ამერიკელებმა დაბომბეს ვენტილაციის შახტები. ანუ ჩემ ვერსიას ვყვები. და მაგ შემთხვევაში ძალიან ლოგიკურია, რომ თუ შენ სამ ესეთ გამრგვალ ბომბს აგდებ რაღაც ვენტილაციის შახტაში, ეგ რა თქმა უნდა გამოვა მწყობრიდან, მიწის ქვეშ განლაგებული ობიექტი ვენტილაციის გარეშე არ ფუნქციონირებს და კი ჩვეულებრივად შეგიძლია თქვა, რომ ეგ ობიექტი მე მწყობრიდან გამოვიყვანე. ოღონდ ზუსტად ეგრევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ არავინ ეგეთი დებილი არ არის, რომ ცენტრიფუგების, ასე ვთქვათ, სადაც ურანის გამდიდრება ხდება, ეგ და ჰაერის ვენტილაციის რაღაცა კომპლექსი გააკეთოს ერთ ადგილას და ერთ სივრცეში, ხო? და აქედან გამომდინარე ის განცხადებები, რომ ობიექტი დაზიანებულია, მაგრამ კრიტიკული დაზიანება არ მიიღო, ჩემთვის არის ყველაზე რეალისტური, იმიტომ რომ თუ ეგ მართლა ეგრე მოხდა, მე რაც აღწერ, მაშინ
ფორდოს ობიექტის რემონტი დაჭირდებათ, მაგრამ ძალიან ისეთი ფუნდამენტური, მაგრამ ძირითადი სადაც ეს ურანის გამდიდრების პროცესი მიდიოდა, ასევე მაღალი შანსია, რომ ხელუხლებელი იყოს, მათ შორის იმიტოც, რომ ევაკუაცია მოახდინეს აღჭურვილობის და ურანის ნაწილის და იმიტოც, რომ შეიძლება უბრალოდ ფიზიკურად ვერ ჩააღწიეს იქამდე. ეგ ტრამპი გამოვიდა ღია იმით განცხადებით, რომ ომი დასამთავრებელია, არ შეიძლება სისხლისღვრა, მოუწოდა ორივე მხარეს დეესკალაციისკენ და შემდეგ ასევე გააკეთა ტვიტი თავის სოციალურ ქსელში, რომ შეთანხმება მიღწეულია. დაარქვა ომს 12 დღიანი ომს 12 დღიანი ომი, მადლობა გადაუხადა ყველას, ირანს, ისრაელს, თავის თავს, ყველა გამარჯვებულია. თავისთავი და გელი და კრავი ერთად ძოვ. კი, მაგრამ თვითონ გამარჯვება გამოაცხადა. სახელოვანი დაბომბვა, რომელსაც ეგ ტრამპ very beautiful rocket. მე რა ხდება? ანუ ამის ფონზე მეორე დღეც დადგა, თითქოს და ეს შეთანხმება უნდა შესულიყო ძალაში, თუმცა ირკვევა, რომ ისრაელის ტერიტორიაზე მოხდა სარაკეტო დარტყმა ირანის მხრიდან. დავაზუსტებ, რომ ერთი ცალი რაკეტა გვესროლეს ირანის მხრიდან, ნუ ეგრე იყო განცხადება. კიდე დავაზუსტებ, რომ ეგ განცხადება გაკეთა ისრაელის მხრიდან და ირანის მხარემ არ დაადასტურა. არ გვისვრიაო? ირანმა აღნიშნა, რომ მე არ მისვრიაო, ისრაელის მხარე ამბობდა, რომ ერთი რაკეტა ჩამოვარდა. და ეხა პასუხს გავცემთ და აწიეს ჰაერში თვითონ. აიწია კვლავ ისრაელის ავიაცია ჰაერში, რაზეც გამწარებულმა ტრამპმა ძალიან სპეციფიკურად ილაპარაკა. ხო არ ვაჩვენეთ. ხო, გვაქვს ვიდეო მაგის? კი, გვაქვს. Yeah, I do. They violated it, but Israel violated it too. Are you questioning if Israel is committed? Israel, as soon as we made the deal, they came out and they dropped a load of bombs, the likes of which I've never seen before. The biggest load that we've seen. I'm not happy with Israel. You know, when I say, okay, now you have 12 hours, you don't go out in the first hour and just drop everything you have on them. So I'm not happy with them. I'm not happy with Iran either. But I'm really unhappy if Israel's going out this morning because of one rocket that didn't land, that was shot, perhaps by mistake, that didn't land. I'm not happy about that. You know what? We basically have two countries that have been fighting so long and so hard that they don't know what the fuck they're doing. Do you understand that? ანუ რა ითქვა? შინაარსი არის შემდეგი. ტრამპს ეკითხებიან, რომ დაარღვია ირანმა შეთანხმება ზავის შესახებ, გაუშვა რაკეტები ისრაელის მიმართულებით, ხარ თუ არა უკმაყოფილო ირანის ქცევით და ტრამპი პასუხობს, უკმაყოფილო ვარ ირანის ქცევით და იმით უფრო ვარ უკმაყოფილო, რომ ისრაელმა დააღვია შეთანხმება. ისრაელმა როგორც კი ჩვენ დავდეთ შეთანხმება, რომ შეწყვილმა შეწყვეტილიყო, ეგრევე ცაში აწია და ისეთი ავიაცია და ისეთი დაბომბვა მოაწყო ირანის, როგორც მე ომის დაწყებიდან არ მენახა. შენ ასე არ იქცევი, რომ შეთანხმების დადების შემდეგ, თუნდაც მაგის შემდეგაც ფორმალურად კონდეს დრო, რომ აი რაღაცა დროის განმავლობაში დაბომბვის გაგრძელების უფლება გაქვს, ეგრევე აწიო ჰაერში ავიაცია და დაბომბვა დაიწყო მოწინააღმდეგის, ესე არ ხდება. კი, მე უკმაყოფილო ვარ ირანით, მანაც დაარღვია, მაგრამ იქ იყო უბრალოდ ერთი რაკეტა, რომელიც შეიძლება შეცდომით გაუშვეს საერთოდ და არაფერს არ მოხდა და ამის პასუხად ისრაელ კიდე უფრო უკმაყოფილო ვარ ისრაელის ქცევით, იმიტომ რომ მათ სერიოზული საპასუხო დარტყმა მიაყენეს და საერთოდ მე მგონია, რომ აქ ისეთი მდგომარეობაა, რომ ეს ქვეყნები იმდენი ხანი ისე სასტიკად ებრძვიან ერთმანეთს და ომებიან, რომ მე მგონი საერთოდ აზზე აღარ არიან რას აკეთებენ, ეს მე ახლა ცენზურის ფარგლებში ფორმულირება ვთქვი, უცენზურო პირდაპირ მნიშვნელობით ფორმულირება იყო, რომ აზრზე არ არიან, ოღონ ძალიან უცენზურო ფორმით. აი, ეგ არის ანუ ეს რა არის, იცი, ეხლა შეიძლება ვინც გვიყურებს, არ კონდეს ისეთი დეტალური აი ეს შეფასებები ნანახი, რომ აი ამერიკის მხარე რას იძახდა, ისრაელის მხარე და აი მოკლედ მაგასაც მოკლედ ვიტყვი, ანუ საქმე რაშია, იცით მეგობრებო, აი რაზეა ლაპარაკი. ამერიკა შეფრინდა
ჩამოაგდო ტრამპის თქმით ძალიან ლამაზი ბომბები და დაბომბა ის მიწისქვეშა ისა ხო? და მე ვთქვა რომ ეხა გაჩერდა. მე გამოვიდა და თქვა რომ განადგურებულია ირანის ატომური იარაღის შექმნის შესაძლებლობა აღარ არის ომი საჭირო, ეხა მოლაპარაკებაზე უნდა გადავიდეთ. ისრაელის მხარე იძახდა რომ არ არის საკმარისად განადგურებული, არ არის საერთოდ ის ცოტა დაზიანებულია და ეს არ უნდა გაჩერდეს. ირანის მხარე იძახდა რომ არაფერი არ მოგვივიდა ჩვენ, ვერაფერი ვერ გვიქნეს, მაგრამ მოლაპარაკებებისთვის მზად ვართ. ირანის მხარე მაგას იძახდა, ხო? აი ეს სიტუაცია რო დადგა თან ამერიკის დაბომბვის შემდეგ ისრაელის და ირანის მხრიდან ამერიკის ბაზები დაიბომბა, ისრაელის მხრიდან ირანი დაიბომბა, ირანის მხრიდანაც ისრაელი დაიბომბა. ესეთი განცხადებები კეთდება, ხო? ამ სიტუაციაში ეხლა ლოგიკა რა არის? აი ლოგიკაზე რო გადავიდეთ, ხო? ლოგიკა არის ის, რომ ირანი უკმაყოფილოა, არ არის თლათ შედეგით კმაყოფილი. თუ განადგურებულია ყველაფერი. ისრაელი არის უკმაყოფილი. ანუ თუ განადგურებულია ირანის ბაზები, მაშინ აღარ არის ლოგიკა იმაში, რომ ისრაელი რატოა უკმაყოფილო. ანუ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი შედარებითია, რა თქმა უნდა დაზიანებულია ის ბაზა, რა თქმა უნდა შეფერხებას გულისხმობს ეგ, მაგრამ და რა თქმა უნდა ბევრად უფრო შეუდარებლად უფრო დიდი ზიანი მიაყენა ისრაელმა ირანს, ვიდრე ირანმა ისრაელს. უბრალოდ მანდ არის ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტი ის ფაქტორია, რომ ისრაელი მთლად კმაყოფილი არ არის. ცელდება ეგეთი განცხადებები, ეგეთი ინფორმაცია გამოდის, რომ ტრამპის და ნეთანიაჰუს საუბარი არ იყო მთლად, ხო, არ იყო მთლად კარგ ტონალობაში და ასე შემდეგ. ანუ ამერიკის ჩართვით რა შედეგითაც ელოდა ისრაელი, ეგ შედეგით არ არის მთლად კმაყოფილი. ამიტომ ეხლა ტრამპი აყენებს საკითხს ისე, რომ დამთავრდა მე დავბომბე, მე საქმე გავაკეთე, აღარაფერი აღარ ხდება. ეხლა აქ რა შეფასება უნდა გავაკეთოთ? ხო, სავარაუდოდ ეხლა კი ამერიკა შეფრინა დაბომბა, მაგრამ ისრაელი იმიტოა უკმაყოფილო, რომ ეგრე მარტივად არ არის მაგ პრობლემის მოგვარება ერთი გადაფრენით, მაგ ხელა 90 მილიონიანი ქვეყანა ვეღარ ქმნის რაღაც პროგრამას. უკან დახევა შეიძლება დავარქვათ, ანუ შეფერხება შეიძლება დავარქვათ ამას, მაგრამ ცოტა არ იყოს საკითხი ისე დადგა, რომ აი ამერიკამ ანუ თან როგორც უნდა, რაც უნდა გაეკეთებინა, ის ვერ გააკეთა. მე გინდათ ულტიმატიური, აბსოლუტური ესეთი შეფასების კრიტერიუმი მოგცეთ, რომლითაც საბოლოოდ გაირკვევა ვინ რა გააკეთა მაგ ომში. აი გინდათ აი როგორ იცი? ვერავინ რო საპირისპიროს ვერ იტყვის. აი უყურეთ. ხა მე გადავჭრი მაგ პრობლემას რა. უახლოეს პერიოდში, კვირეებში არა, მაგრამ რაღაცა უახლოეს წლის მანძილზე რაღაც. ისრაელის მხარე კიდე თუ გამოვა და იტყვის, რომ ირანი არის ძალიან ახლოს ბირთვული იარაღის შექმნასთან, აი ეგეთ ტექსტით. უახლოეს რაღაცა ისეთ პერიოდში. ისრაელი ეგეთ განცხადებას თუ გააკეთებს, ესე იგი არაფერი არ გაუნადგურებიათ ამას. რა თქმა უნდა ეგრე გამოვა. აი ეგ იქნება ხალხო, აი მაგითი გავარკვიოთ რა. ეგ გამოჩდება კაცო, ეგ უახლოეს მომავალში გამოჩდება.